ისეთმა პროდუქტმა შეგა მოიწიოს უფრო ღმაცლებები და კიბოც კი. ექსპერიმენტალური ონკოლოგიის პროფესორებმა უკვე დაადგინეს, რომ 1995 წელს საქართველოში შემოტანილი პურის ფქვილი და კიბოთი დაავადებულთა რიცხვის საგანგაშო ზრდა ერთმანეთთან პირდაპირ კავშირშია. ონკოლოგიურ დაავადებათა ზრდის ტემპი უკანასკნელი 15 წლის სტატისტიკაზეც აისახა. თუ 2000 წლამდე კიბოთი დაავადებულთა რიცხვი 4000-ს არ აღემატებოდა, 2001 წლიდან სიმსივნური დაავადებების ოდენობა თითქმის გაორმაგდა. 2003 წელს საქართველოში 8594 კიბოიანი დაფიქსირდა, ამათგან გარდაიცვალა 221. 2004 წელს დაავადებულთა რიცხვი უკვე 9402-ს აღწევს. 2009 წლისთვის კი ონკოლოგიურ ცენტრში 10000-ზე მეტი ავადმყოფია აღრიცხული. შეიძლება მაგალითად ასე ადამიანმა მიიღოს რაღაცა ცუდი პროდუქტები და იმ წუთში არ ეს არ გამო რამდენიმე თვეში არ გამოამჟღავდეს, მაგრამ შეიძლება გამიწეს წელი, ორი წელი და მერე გამოამჟღავდეს ეს ისინი რამდენიმე წლის შემდეგ. პური, რომელზეც ონკოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ნათელა თურქია საუბრობს, 90-იანი წლების დამშაულ საქართველოში პურ პროდუქტების კორპორაციის მაშინდელმა პრეზიდენტმა ანზორ ბურჯანაძემ შემოიტანა. მე მიმაჩნია, რომ პურის გაძვირების საგიც ყველამ უნდა ფრთხილად მოეკიდოს. ბურჯანაძის გამომცხვარი პურის ფასი და ხარისხირაზე ჩევარნაძის მეგობარი წლების წინ საუბრობდა, ახალ საქართველოს კონტროლის პალატის კვლევის საგანი გახდა. პირველად დასკვნაში უკვე წერია, რომ ბურჯანაძის შემოტანილი ხორბალი სასაქონლე იყო და ყველა სტანდარტის მიხედვით მისი მიღება ადამიანისთვის სასტიკად იყო აკრძალული. ქვილი შემადგენლობის შესწავლისას დადგინდა, რომ ეს იყო მესამე ჯგუფისა და კლასის წებოგვარის 16%-იანი მაჩვენებლის ფქვილი და ხორბალი დაზიანებული კუბაღლინჯოთი 4.8%-ით. კონტროლის პალატამდე საქონლისთვის განკუთვნილი ფქვილის ხარისხში ეჭვი პურის ქარხნებმა შეიტანეს. წნორის, გურჯაანის, სენაკის, ფოთისა და ნავთლუღის ლაბორატორიებმა 1995 წელს საეჭვო პროდუქტი შესამოწმებლად გაგზავნეს. გაეროს სურსათის უვნებლობის სამსახურში ამ დრომდე ინახება დასკვნა, რომელშიც მითითებულია, რომ ბურჯანაძის შემოტანილი ფქვილი საკვებად უვარგისია. ეს ფაქტიურად უკვე სასილოსე პროდუქტი ადამიანისათვის აღარ არის გამოსაყენებელი, იმიტომ რომ თუ ის კვებითი ღირებულება აღარ აქვს პურს, რაც უნდა ქონდეს, რის გამოც ადამიანი მას ღებულობს, აზრი არ აქვს მის მოხმარებას. თუ კი სისტემატიურად მივიღებთ პურს, რომელიც გამომცხვარი არის ძალიან დაბალი ხარისხის ფქვილისაგან, ეს ბოლო-ბოლო შეიძლება მიგვიყვანოს იქამდე, რომ ორგანიზმში დაირღვეს ეს მეტაბოლიტური ფუნქციები და მან ადამიანის ჯანმრთელობა გააუარესოს. ამას მეხსიერი ზემოქმედება ადამიანზე არ აქვს. აი რომ და კი ხანგრძლივ პერიოდში გაწელილი აი ეს გახანგრძლივებული აი ეს მიღება საბოლოო ჯამში მიგვიყვანს ორგანიზმის გამოფიტვამდე. დაწუნებული ფქვილის რეალიზაცია ქვეყნის პირველ პირთან იყო შეთანხმებული. კორუფციული გარიგების სქემა ასეთი იყო. ედუარდ ჩევარნაძის 95 წლის 27 ივლისის ბრძანებულებით ბურჯანაძის კორპორაციას ქვეყნის ხორბლით მომარაგებისთვის $3 მილიონი გამოეყო. ბურჯანაძემ ხელშეკრულება 10000 ტონა ხორბლის მოწოდებაზე მალევე გააფორმა რუსულ კომპანია ხლებროსიასთან. მაშინ როცა ამერიკული კომპანია პირველი ხარისხის სასურსათო ფქოლს გაცილებით იაფაც თავაზობდა. თუმცა ანზორ ბურჯანაძეს სხვა ინტერესები ამოძრავებდა. მან შევერნაძის ბრძანებით გაცემული კრედიტი ხლებროსიასთვის ძველი დავალიანების დასაფარად გამოიყენა, სანაცვლოდ კი საქართველოს მოსახლეობის გამოსაკვებად ფოთის პორტში 1000ობით ტონა საქონლისთვის განკუთვნილი ხორბალი შემოიტანა. დაბალი წებრული გავცხოვრი პური არის თავისთავად უხარისხო. უხარისხო პროდუქცია. კარტოფილის დაავადებას იწვევს ეს ფქვილის ფქვილი თვითონ და უკვე გამოდის უხარისხო გამოუცხოვრი პური, ასევე მიდის შეიძლება ეს აზიანოს ჯანმრთელობას. ქართული ქარხნების მიერ დასნებოვნებული პურის დაწუნებისთანავე ანზორ ბურჯანაძე მაფიოზურ სქემაში მაშინდელი ცეკავშირი შემოიყვანა. ისი განკარგულებით ცეკავშირს დაევალა, უბაღლინჯოიანი ფქვილი უმაღლესი ხარისხის ფქვილში არია და ისე მოეხდინა დაწუნებული პროდუქტის რეალიზაცია. ახალ ტომრებში ჩაყრილ უვარგის ფქვილს მაშინვე დააწერეს პირველი ხარისხი და ბურჯანაძის შემოსავალიც გაორმაგდა. უბაღლინჯოიანი ფქვილი პურის მაგნატმა ყველაზე ძვირად გაყიდა. კოლოსალური შემოსავლის მიუხედავად პურ პროდუქტებმა სახელმწიფოსგან ნასესხები $3 მილიონი სარგებელი ბიუჯეტში არ შეიტანა და ბურჯანაძის ვალი თანდათანობით გაიზარდა. რა თქმა უნდა, ეს კრედიტი მაშინ ვერ დაბრუნდა, იმიტომ რომ დავით იაკობიძე ბურჯანაძეზე კრედიტის გაცემისას ქვეყნის ფინანსთა მინისტრი იყო. ახლა იხსენებს, რომ ბიუჯეტის მიმართ კრედიტის აღებისას არსებული ვალდებულება პურ პროდუქტების პრეზიდენტმა არ შეასრულა. ამ კრედიტთან დაკავშირებით უნდა განხორციელებულიყო გარკვეული ღონისძიებები, ესე იგი ასე ეძახიან, ან პრალანგაცია უნდა მომხდარიყო მისი, გაგრძელებულიყო, ან და რესტრუქტურირება. სხვა ფორმები უნდა მიიღო.
რომელიც ესე განვითარდა. აი ჩემ დროს რაც იყო, ის ყველაფერი სამართლიანობის ფარგლებში იყო. აზერ ბურჯანაძე უბაღლინჯოიანი თბილისის აფიორამდე 1993 წელს ევროკომისიის 14 მილიონით შეჭამა. საქართველოსთვის ნაჩუქარი ფქვილის სანაცვლოდ ევროკომისია შემოსული თანხი სოფლის მეურნეობის აღორძინების ფონდში ჩარიცხვას ითხოვდა. თუმცა პურის რეალიზაციის შედეგად შემოსული მილიონები ანზორ ბურჯანაძის ჯიბეში აღმოჩნდა. მე არ ვაპირებ ამაზე კომენტარის გაკეთებას, არსებობს ათობით დოკუმენტი ამ თემასთან დაკავშირებით. შედეგად ნინო ბურჯანაძე ხორბლის მარცვლის დედოფალი გახდა. მისი ოჯახი კი მილიონერების სიაში ჩაიწერა. პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ახლა მამის მოპარულ მილიონებზე საუბარი არ სურს. ამაზე მე უნდა გავაკეთო კომენტარი? არა, ნამდვილად არ ვაპირებ ამაზე კომენტარის გაკეთებას. მე ვფიქრობ თქვენ პროფესიონალი ჟურნალისტი ბრძანდებით და თქვენი შეკითხვიდან გამომდინარე თავად გასცემთ პასუხს, რატომ არის ეს თემა აქტუალური. ესე მე მივესალმები ნებისმიერ ობიექტურ გამოძიებას, იმიტომ რომ ობიექტური გამოძიების შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ თემას წერტილი დაესმება. ის რაზეც ოპოზიციაში მყოფი ბურჯანაძე ახლა არ საუბრობს, მისი თანამდებობაზე ყოფნის პერიოდს ეხება. ბიუჯეტის მიმართ არსებული მილიონობით ვალი ყველა ოფიციალური დოკუმენტიდან მომენტალურად გაქრა. პარლამენტის თავმჯდომარის მამა განსაცდელისგან მაშინ სურებ ნოღაიდელმა იხსნა. შევარდნაძის მთავრობის ფინანსთა მინისტრი თვლის, რომ კანონი არ დაურღვევია, თუმცა ნინო ბურჯანაძესთან შეთანხმებით მიღებული გადაწყვეტილების ახსნაც უჭირს. ანზორ ბურჯანაძისთვის კი არ მოხდა, მოხდა პროდუქტების კორპორაციისთვის, რომელსაც გადახდის უნარი არ ჰქონდა და კომპანიას, რომელსაც არ აქვს გადახდის უნარი, ჩამოაწერა ვალი და გააკოტრა. ესა სტორი ნაბიჯი ჩვენ მოქმედეთ სწორად. ვითომ და გაკოტრებული პურპროდუქტების პრეზიდენტი პურის ბიზნეს საქართველოსში დღემდე აკონტროლებს. უმსხვილესი ბიზნესი კი ანზორ ბურჯანაძემ სწორედ 90-იან წლებში დაგროვილი უკანონო ფულით დაიწყო. ახლა მაშინდელი დანაზოგით ქალიშვილის ოპოზიციური საქმიანობის დაფინანსებასაც ახერხებს. ანდიდრება კითერჯოლის რაიკომის მდივანმა ფერმის ძროხებისთვის განკუთვნილი ფქვილის ადამიანებზე გაყიდვით მოახერხა. ორბალი, რომელიც ბურჯანაძემ ქართველების გამოსაყვებად შემოიტანა, გერმანიის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ფერმებისთვის გადასაცემადაც დაიწუნა. აღმოჩნდა, რომ ხორბალი პირუტყვის ჯანმრთელობისთვისაც საზიანო იყო. ქართველებს მაშინდელი პურის გემო და ამ პურის რიგში გატარებული საათები ახლაც ახსოვთ.